კახელი არ მოვიდა. კახელები? კახელები. ლექსი მაინტერესებს თავი. კახეთს თავზე მზისგვირგვინი ახატია. ვეფერები მიწის სურნელს აჩემოს. ვინც კი მახსოვს წინაპრები აქ არიან. ნინოს ჯვარზე მსურ შეხება გავედო. აქ სხვაგვარად ეფერება გული მიწას. ნინო წმინდა გრემთან ტკბილად საუბრობს ალაზანზე. რქაწითელი სუნთქვა მიყვარს. შოამთა ჩემი სულის საუფლო. ბრავო. მან როგორ გავჩერდე? კახელი გაათხოვეს იმერეთში. ოპა რა. ეს გოგო და გაათხოვეს იმერეთში და მეორე დილა რა. გამოიდა გარეთა და გადახედა ეზოს. ხან იქიდან გადახედა, ხან აქედან და ბოლოსა ერთი სიტყვა გასთქვა რა. იქა ეზოც რა პატარა ქონია. და პატარა ქონია.